მოგესალმებით ჩემო საყვარლებო. დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან აქტუალური გადაცემა, აქტუალურ თემაზე უფრო სწორად. ამას წინათ მოვისმინე ძალიან საინტერესო და შემაძრწუნებელი განცხადება. ამერიკის სტატისტიკის მიხედვით, რომელიც დაიდო და არის ოფიციალურად ხელმისაწვდომი, პლანეტის მოსახლეობის გადაბერება მომხდარა. ეს იგი დემოგრაფია შეიცვალა ძალიან მნიშვნელოვნად. ეს ერთი მხრივ დამსახურება არის მედიცინის განვითარების, კერძოდ ქირურგიის, პლასტიკური ქირურგიის, ორგანოების გადანერგვის და ასე შემდეგ. და აღმოჩნდა, რომ 80 წელს გადაცილებული ადამიანები არიან მოჭარბებულნი ჩვენს პლანეტაზე სხვადასხვა ქვეყნებში. და მკვეთრად ხდება ბევრ ქვეყანაში შობადობის შემცირება. ამავდროულად ზოგადად წასობრიობის რაოდენობა მოიმატა, მაგრამ როგორც ირკვევა, მოიმატა, როგორც მე მოვისმინე და დავასკვენი, მოიმატა მოხუცებული ადამიანების ხარჯზე და არა ბავშვების. ეს ძალიან საგანგაშოა და ამას თუ მივუმატებთ კიდე იმ განცხადებას, რომელსაც უკვე დაუფარავად გვაწოდიან განცხადებებს და არაერთ განცხადებას, რომ 60 წელს ზევით მოსახლეობა არის უკვე მუქთამჭამელი, რომელიც აბინძურებს პლანეტას თავისი სუნთქვით, რომელიც უნდა არჩინოს ახალგაზრდა თაობამ, რომელსაც არ უნდა მათირჩენა და საჭირო არის მათი უტილიზაცია, ანუ განადგურება. აი ეს მთლიანობაში იყო ჩემთვის ძალიან შემაშფოთებელი. გამოდის, რომ 60-65 წელს ზევით ადამიანები უნდა მოისპონ და ნელ-ნელა განადგურდნენ. ჩვენ გვაქვს უკვე ამის მაგალითები წინა პანდემიის დროს, COVID პანდემიის პერიოდში. ჩვენ გვახსოვს იტალიის და ესპანეთის მოხუცებულ სასახლეებში რა მოხდა, როგორ მოიშურეს ეს ხალხი იმითი, რომ გამოცხადდა, რომ არ უნდა მიეღოთ ისინი სამკურნალო საავადმყოფოებში, იმიტომ რომ თუკი ახალგაზრდებს დაჭირდებათ კლინიკებში ადგილები, ისინი უნდა იყოს თავისუფალი. და ეს მოხუცებული ადამიანები მიაგდეს უპატრონოდ. ეს უკვე აღარ არის დამალული ინფორმაცია, ეს არ არის შეთქმულების თეორია, ეს არის ის რეალობა, რომელიც უკვე გაცხადდა და რომელიც არის აღიარებული. გარდა ამისა არის მეორე ინფორმაცია, რომ ამ ადამიანებს უკეთებოდათ ვაქცინების აი ის დოზები და ის სახეობები, რომლებიც იყო მომაკვდინებელი და გამანადგურებელი. და მე არაერთხელ მითხრი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ აი ამ COVID-ის ვაქცინა იყო რამდენიმე სახეობის, ძირითადად სამის, და 1/3 იყო პლაცებო, 1/3 იყო ძალიან მძიმე, რომელმაც დახოცა ხალხი, და 1/3 იყო ისეთი, რომელიც იწვევდა აუტოიმუნურ, ანუ ქრონიკულ დაავადებებს, რომლებიც გამოვლინდებოდა ცოტა მოგვიანებით რამდენიმე წლის განმავლობაში და გამოიწვევდა მაღალ სიკვდილიანობას. ასე რომ ეს ყველაფერი, დემოგრაფია, გამოცხადებული და ანონსებული პანდემია, რომელიც უნდა მოხდეს 25-28 წლებში, გეგმის მიხედვით, ეს ყველაფერი არის ბმაში ერთმანეთთან. ამიტომ მე დამინტერესდა ამ დემოგრაფიული პრობლემით, რამდენად რეალურია და რა ხდება, მომინდა ამაში გარკვევა და მინდა თქვენს გაგარკვიო და გაგიზიაროთ აი ეს ჩემი ეჭვები. ამისათვის მე მოვიწვე ადამიანი, ეკონომიურ მეცნიერებათა დოქტორი, რომელიც ძალიან გარკვეულია, რომელიც დაინტერესებულია დემოგრაფიის პრობლემით, როგორც საქართველოში, ასე რომ მსოფლიოში, და ვთხოვე მას, რომ უფრო დაწვრილებით გვესაუბროს აი ამ პრობლემაზე. ანუ დემოგრაფიის რა მდგომარეობა, რა ხდება, რა იყო და რა გველოდება, რომ რეალურად ფლობდეთ ამ ინფორმაციას. ეს არის ბატონი გოჩა, რომელიც მობრძანდა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაკავებულია. ის ამას წინათ ბრძანდებოდა, როგორც ვიცი, მეცნიერებათა აკადემიაში აი ამ თემისადმი მიძღნილ მთავყრილობაზე და მოგახსენებს იქ რა იყო წარმოდგენილი, რაზე იყო საუბარი და რა ხდება რეალურად აი ამ მიმართულებით. ბატონო გოჩა, დიდი მადლობა მობრძანებისათვის და ველოდები თქვენგან სწორ შეფასებას და ანალიზს. რა ხდება, რა შეა გამოსავალი
და რამდენად საშიშროება არის იმისი, რაზეც ჩვენ გვესაუბრებიან. რამდენად ვარ დაგვექვემდებარებით უკვე ჩემი ასაკის ხალხი, იმიტომ რომ უკვე პენსიაზე ვარ გასული, უტილიზაციას. ой ძალიან ცუდი ფაქტია და ძალიან არასასიამოვნო თვითონ სიტყვაც და დამოკიდებულებაც მივესალმები მაყურებელს. ამ შემთხვევაში თვითონ დემოგრაფიულ თემატიკაზე საუბარი და ამ საკითხებში ჩაღრმავება მე დავიწყე მაშინ, როდესაც თემატურად გაიშალა, ასე ვთქვათ, ის ძირითადი საკითხები, რაც დემოგრაფიულ უსაფრთხოებას ეხება და ერთ-ერთი მიმართულება ეს შიდა და გარე მიგრაციები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ საკითხებში ჩვენ დავიწყეთ გარკვეული, ასე ვთქვათ, პროგრამული მოქმედება, სჭირდება მიზნობრივი პროგრამა. მოდით აი რო გავშალოთ, ახლა თქვენ ძალიან კარგად ახსენეთ ყველა ის ძირითადი თემა, დაბერების თემატიკა თუ ეს თქვათ რეპროდუქციის მაყურებელს გავაცნოთ, რას ნიშნავს ზოგადად ეს დემოგრაფი. მე არა ვარ პირდაპირ ესე თქვათ დემოგრაფი, თუმცა ეკონომიკური მიმართულება ერთ-ერთი მიმართულებაა და უფრო რა თქმა უნდა ყველა იმ ინფორმაციებს და ცოდნებს. არიან ადამიანები, ვინც ამ პროფილით მუშაობენ, მაგრამ საკმაოდ აღმოაჩინეთ, რომ თუმცა ეს ადამიანები დემოგრაფიას უყურებენ როგორც სტატისტიკას, აღრიცხვას, აღწერას და არ უდგებიან რაღაცა იმისი პრობლემების მოგვარების. აი ძირითადად ოთხი მიმართულება, ნახეთ, განვიხილოთ ყველა ეს ძირითადი მიმართულება, ოთხი მიმართულება. ეს არის პირველი შობადობა, რეპროდუქცია, სქესობრივი რეპროდუქცია, ასე ვთქვათ, და ჯანმრთელობა, ხო? ამ ნაწილში ეს არის, ვთქვათ, პირველი თემა. ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ გვაქვს შემცირება, გვაქვს პრობლემა შობადობის თვალსაზრისით და სქესობრივი რეპროდუქციის თვალსაზრისით. ვერაფერს განსაკუთრებით ვერ დავიკვეხნით მაშინ, როდესაც თუ გადავხედავთ მსოფლიოში როგორი მატება მოსახლეობს, მათ შორის ჩვენს მეზობელ აზერბაიჯანში და ასე შემდეგ, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ამ ნაწილში ძალიან ცუდი მდგომარეობა გვაქვს. მეორე თემა, ეს არის ზოგადად მეორე მიმართულება, ავადობა და სიკვდილიანობა. თქვენ ახსენეთ, რომ ზოგადად ჯანდაცვა წავიდა წინ, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობაზე ზრუნვა ადამიანებმაც, საზოგადოებამაც და ქვეყნებმაც ისწავლეს. თუმცა აი პანდემიამ მოხვია ხელი ისე, რომ არა ინფორმირებულობამ და ვაქცინაციას დავაბრალოთ ეს თუ თვითონ ვირუს დავაბრალოთ თუ კიდევ სხვა თემატიკას. მოკლედ ამ ნაწილშიც ჩვენ სიკვდილიანობის ნაწილშიც არ ვართ, ასე ვთქვათ, ვერ გამოვიყოლებთ განსაკუთრებით და განსაკუთრებულად პრობლემატურია ავადობა, იმიტომ რომ ჩვენთან უკვე რაც მე პირდაპირ მეხება, ეს არის ვთქვათ სურსათის თემატიკა, სასურსათო უსაფრთხოების ნაწილი. ამ ნაწილში ჩვენ ვერ გამოვიყურებით კარგად, იმიტომ რომ უვნებლობის ნაწილი, ჩვენ არ ვართ კეთილსაიმედო ქვეყანა, არც ვეტერინარის თვალსაზრისით, არც ფიტოსანიტარიული თვალსაზრისით. ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ სურსაც ისე, როგორც უნდა კონტროლდებოდეს ეს დასავლეთში კონტროლდება თუ ჩრდილოეთში თუ სხვაგან. ამიტომ ამ ნაწილში, რასაც ავადობა ქვია და ნუ ხშირად არის ხოლმე ხო საუბარი, რომ სიმსივნე დაავადებები, სხვადასხვა პათოლოგიები დაავადებები, ქრონიკული დაავადებები მიმატა ძალიან. აქაც იმატა ეს ნაწილი, ავადობა და სიკვდილიანობის ნაწილში აქაც არ ვართ, ასე ვთქვათ, რაღაცით გამართული. მესამე გავაკეთე ერთი კომენტარი, რომ იმის და მიუხედავად რომ მოიმატა სიცოცხლის ხანგრძლივობამ თითქოს და ამის ხარჯზე გაიზარდა ხო მოხუცებული რაოდენობა, ადრე იყო დერონტოლოგია, როგორც მეცნიერება, რომელიც ზრუნავდა იმაზე, რომ გაგრძელებული იყოს სიცოცხლის ხანგრძლივობა და ჯანმრთელობა მოხუცებულ ადამიანებში, ხო? დღეს ეს თემა უკვე საწინააღმდეგო ჟღერს. დღეს არის იმაზე საუბარი, როგორ მოვიშოროთ ეს ბალასტი, რომელიც არის მუქთამ ჭამელების, ასე ვთქვათ, როგორ წეღარ ახსენე. და იგივე შობადობის მომატებაზე რომ თქვი, აი ამ შობადობის მომატებასთან მიდის ბრძოლა. ჯერ ერთი რწმენის წინ იყო გამოცემული კანონები, ჩვენ ქვეყანაში არა, მაგრამ მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში, და ტენდენცია იყო ერთ ან ორ ბავშვზე მეტი არ უნდა ყავდეს ადამიანს, ანუ მივცეთ უფლება, რომ გააჩინოს ერთი შვილი, თქვა ვიღაცა. და მეორეც ეს არის ბრძოლა იმ ვაქცინაციის მეშვეობით, ანუ პაპილომა ვირუსი, რომელიც პირდაპირ ამის აცრა არის
პირდაპირ უშვილობის გამომწვევი წამალი და არა ვაქცინა, ეს არის მიმართული ზუსტად მაგაზე, რომ ახალგაზრდები, რომლებსაც უკეთებენ, მათ ჰქონდეთ ჰორმონალური არასრულყოფილი ჩამოყალიბების პერიოდი ჰორმონალური სისტემისა, და ესენი გახდნენ უშვილოები, რაც უკვეკვლევებით არის, დაპირობებით არის დამტკიცებული. ეს არის ბრძოლის ფორმა ადამიანთა გამრავლებასთან. და უკვე ეს ოქროს მილიარდის საკითხი უკვე აქტუალური ხდება და აღარ მოიაზრება შეთქმულების თეორიად, ხო? ყველა საგანმანათლებლო ადამიანი ამას იზიარებს და გლობალისტები ამას აღარც მალავენ, ფაქტიურად არის პირდაპირ საუბარი ამ თემაზე. კი ბატონო, კი, ის სადაც ჯანმრთელობის რეპროდუქციის თემა, ავადობის სიკვდილიანობის, ალბათ თინა თქვენ ჩემზე უფრო სიღრმეში შეგიძლიათ ეს თემა გაშალოთ. მესამე მნიშვნელოვანი ნაწილი, რაზეც მე გავაკეთე თავის დროზე პრესკონფერენცია, რა ნაწილშიც საპარლამენტო კომიტეტს და აკადემიურ წრეებთან იყო მსჯელობა, ეს არის მიგრაცია. მიგრაცია, აქაც ორი მიმართულება შეიძლება დავყოთ, მიგრაცია შიდა და მიგრაცია გარე. ამ ორივე ნაწილში სრული კატასტროფა შეგვიძლია თქვა, იმიტომ რომ სოფლიდან ქალაქში გადინების შიდა მიგრაცია უკონტროლოდ მიდის და აბსოლუტურად ასე ვთქვათ, უმძიმესია. დაცლილია სოფლები და გარე მიგრაციაც ანალოგიურად ბოლო წლებში ყოველგვარი ასე ვთქვათ, ზღვარს გადააჭარბა, ეს ტემპიც არის საშინელი. მესამე მიმართულებაშიც გვაქვს ძალიან ცუდი სურათი. მეოთხე, ეს არის მოსახლეობის სტრუქტურა და დაბერება, რაზეც თქვენ ხაზი გაუსვით, ხო? ეს პირდაპირ მიმულია ჯანმრთელობას, სიკვდილიანობას, აიქშობადობის თემას და ასე შემდეგ. რეალურად მთელ მსოფლიოშია ეს პრობლემა, თუმცა ჩვენთანაც ეს დაბერების თემა და მოსახლეობის სტრუქტურა შეცვლილია უარესობისგან. ეხლა და შენ თქვი კიდე ახსენე სურსათის უსაფრთხოება, რომელიც ხარ დაინტერესებული. აი აქ გეთახმები ერთ რამეში, როგორც ექიმი, რომ სურსათის უსაფრთხოების კანონების დარღვევა და არარსებობა მაიამ რეგულაციის მექანიზმების გამოიწვია ის, რომ კი გაიზარდა მოხუცებულთა ასაკი, მაგრამ გაახალგაზრდა ქრონიკული დაავადებების ასაკი. უკვე ახალგაზრდები ბავშვები და მოზარდები არიან ქრონიკული დაავადებების სავსენი, სხვადასხვა დაავადებები, რომლებსაც ასაკი ჰქონდა ხოლმე, ხო, რომ რაღაცა 40 წლის შემდეგ, ზოგს 50 წლის შემდეგ, 60 წლის შემდეგ, ძირითადი პროცენტი ეს რაღაცა ნელ-ნელა ჩამოვიდა ქვემოთ, ახალგაზრდა, ნუ რაღაცა რეალურად ძალიან ძიმეა, ხო? ეხლა ნახეთ, დიახ, ეს ყველაფერი ჩვენთვის ყველა მიმართულება პრობლემაა, ამას არ ჭირდება რაღაცა სპეციალური მომზადება მთავრობის, ან სპეციალური მომზადება დეპუტატობის, ან აკადემიური წრეების. ეს აბსოლუტურად ცნობილი ტენდენციებია, ყველაფერი ვიცით. და წინა ხელისუფლებას ეს ნაკლებად ადარდებდა, ამაზე ფაქტიურად მე არ მახსოვს, რომ რაიმე სერიოზული ყოფილიყო. ნუ მოვიდა ახალი ხელისუფლება და მას დაიწყეს ამაზე საუბარი. და შეიქმნა ძალიან საინტერესო საპარლამენტო დადგენილება საქართველოს დემოგრაფიული კონცეფციის დამტკიცების შესახებ. შეიქმნა ეს დოკუმენტი, ეს არის 2016 წლის ივნისი, 24 ივნისი, პარლამენტის დადგენილებით. ჩვენ ვაყალიბებთ კონცეფციას, რატო შეიქმნა ეს დოკუმენტი 2014 წელს. ჩვენ ევროპასთან მოვაწერეთ ხელი ღრმა და ყოვლისმომცველ ხელშეკრულებას, რომლის შემდეგაც ჩვენ გადავედით უკვე ეგრეთ წოდებულ უვიზო რეჟიმზე. ეს ყველაფერი გაიარა ბალტიისპირეთის ქვეყნებმა, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებმა და ამან გამოიწვია გარკვეულწილად ეს მიგრაციული პროცესები. ეს იწვევს დამატებით გარკვეულ ასე ვთქვათ სიმძიმეებს მოსახლეობის გადინების თვალსაზრისით და ჩვენ ესეც და მთლიანობაში ყველა იმ პრობლემამაც აიძულა გარკვეულ დეპუტატთა ჯგუფი, ამ თვითონ კანონპროექტის ავტორი იყო ხუნდაძე, მაშინ ჯანდაცვის კომიტეტის ხელმძღვანელი, და შეიქმნა ძალიან კარგი დოკუმენტი. თქვენ რომ წაიკითხოთ, თქვათ, გაეცნოთ ამ დოკუმენტს, ნუ ჩათვლით, რომ სერიოზული ნამუშევარია. ეხლა ერთი რაც უნდა ვაღიაროთ, რომ ზოგიერთი ადამიანი, ვინც დემოგრაფიულ საკითხებზე მუშაობს,
2022 წელს 23 წელს აღმოაჩინეთ, რომ ის არიცნობდა ამ დოკუმენტს. ეს კიდევ მეორე უბედურებაა, რომ ჩვენ მეცნიერებაში, როგორც ექსპერტულ წრეებში ყავს ადამიანები, რომლებსაც თქვათ დემოგრაფია გონიათ, ის რომ აი რაღაცა 200 ლარი დაუმატე ამას, 150 დაუმატე ამას, მე აღმოაჩინეს სხვა შორის ირაკლი ღარიბაშვილის პირველი პრემიერობის დროს იქაც ეწერა, იქ იყო მიღებული გადაწყვეტილება და მომდევნო შვილზე იყო გარკვეული დანამატები მთაში 200 ლარი, ბარში 150 ლარი, თუმცა ამას ისეთი სათაური ჰქონდა, რომ აი ეს პროგრამა დემოგრაფიული უზრუნველყოფის ხალხო პროგრამა სხვანაირად იწერება და აი ამ დადგენილების ყველა მიმართულებას რო გაეცნობით, თქვენ სხვანაირად გაიაზრებ და სხვანაირ პროგრამას დაწერ და არა იმას, რომ ამას მიეცი 20 ლარით მეტი თუ იმას მიეცი 150 ლარით მეტი. ეს დღევანდელ ჩვენს ყოფას არაფრით აშველის. და ამ დადგენილებაში ეწერა ესეთი რაღაც, რომ 2017 წლის 1 ივნისამდე თავრობას დადგენილებით გათვალისწინებული ყველა მიმართულება, ძირითადად რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ 4-ე მიმართულებაში, უნდა ქონოდა გამოკვეთილი სამუშაო გეგმა 2017-დან 30 წლამდე. შიგნით იყო განსაზღვრული მოკლევადიანი, საშუალოვადიანი და გრძელვადიანი მოქმედებები. კიდევ ერთხელ ვიძახე, ეს 4-ვე პრობლემა გააზრებულია, ეს 4-ვე პრობლემა იდენტიფიცირებულია. ამ 4-ვე პროგრამაზე მიმართულებაა მიცემული, რომ აი რა პრინციპებით, რაღაც რა ტრაექტორიით უნდა განვითარდეს ეს ყველაფერი. და თავრობას პირდაპირ მინიშნებული აქვს, რომ 2017 წლის 1 ივნის მას უნდა ქონდეს სრულფასოვანი პროგრამული დოკუმენტი. მოუძებნოთ პროგრამული დოკუმენტი. აღმოჩნდა პატრიციემული კვირიკაშვილის ხელმძღვანელობით, რომ ეს დოკუმენტი არ არსებობს. ანუ არ შექმნილა. არ შექმნილა. პრემიერი, რომელსაც ეს ევალებოდა, მას არ აქვს შექმნილი დოკუმენტი. 2-3 დღით ადრე, არ ვიცი შეიძლება იქ ტრიალებდა, იმიტომ რომ ხლა ეს ისეთი რაღაცა კანცელერიაში ყოველს თავის საქმე აქვს, ხო, და აუცილებლად ეს იყო რაღაცა ფორმით ყველა შემთხვევაში კონტროლის ქვეშ, უბრალოდ გაწელეს და არ შექმნეს. კვირიკაშვილი ქმნის სამუშაო ჯგუფს, რომელიც უნდა შეექმნა 2016 წლის ივნისის ბრძანების მაშინვე უნდა შეექმნა, რომ იმ სამუშაო ჯგუფს გარკვეული პერიოდი ქონოდა, აქ თითქმის ერთი წელი გამოდის, არასრული ერთი წელი გამოდის სამუშაოდ, ხო? წასვლის წინ რამოდენიმე დღით ადრე ქმნის სამუშაო ჯგუფს. წავიდა კვირიკაშვილი, შეიქმნა ეს სამუშაო ჯგუფი, საერთოდ შეკრებილა ეს სამუშაო ჯგუფი, იმის შემდეგ პრემიერი იყო ბახტაძე, გახარია, ღარიბაშვილი, დღეს მეოთხე პრემიერია. ღარიბაშვილის პრემიერობის დროს ისევ ხუნდაძის ინიციატივით პარლამენტში მოხდა განხილვა, იმ განხილვას დავესწარი მე. და იქ იყო საუბარი, რომ აი გავააქტიუროთ ეს დადგენილება და იმ განხილვაზე მე პირდაპირ ვთქვი, რომ კი გავააქტიუროთ, მე მაქვს მონახაზი მიგრაციულში და გარე მიგრაციებში, რა ტიპის პროგრამები უნდა შედგეს, რომ ჩვენ რეგიონების განვითარებაზეც ვიზრუნოთ და იმ ადამიანების შეჩერებაზე, ამ გარე მიგრაციის შეჩერებაზე. თუმცა მოდით ყველა ერთად ვაღიაროთ, რა არის პრობლემა. პრობლემა ის არის, რომ არ სრულდება დადგენილება საპარლამენტო, ხო? Ну, машинვე მან ასე ვთქვათ, აიღო მიკროფონი, კვალი მაგდის ფორმატში იყო და თქვა, რომ ბატონი გოჩა მართალია, კი, ჩვენ ეს უნდა ვაღიაროთ, მოვითხოვოთ. ამ საპარლამენტო კომიტეტის მოსმენის შემდეგ, ამ განხილვის შემდეგ, რამოდენიმე თვეში ეს ინფორმაცია კანცელარიამდე ავიდა და მოხდა პირველი შეკრება, ისევ განახლდა 2023 წელს, აი ეს კომისიური ორჯერ შეიკრიბა 2023 წელს ეს კომისია. არ არსებობს კვლავ არც პროგრამა, არც დავალება, არც დადგენილება, ერთმანეთს მოუსმინეს და კრება დარჩა მხიარულის მდგომარეობაში აღმოჩნდით. მე რატო უსვამ ამას ხალხს, იცით, სამწუხაროდ ჩვენ ეს ყველა სფეროში გვჭირს, მაგრამ ნუ მე ახლა რეგიონული მართვის საკითხებს, აგრარული პოლიტიკის საკითხებს როცა ვიხილავ, ყოველთვის ვამბობ ხოლმე იმას, რომ თუ პრობლემა არსებობს და ამ პრობლემის გარშემო ჩვენ არ აგვაქვს მოქმედება და ხელისუფლება და მთავრობა ამ შემთხვევაში ფიქრობს, რომ ნუ რაღაცა ფარული ხელი, ან რაღაც საბაზრო ეკონომიკის მექანიზმი, ან კიდევ რაღაცა სხვა, ამას მიხედავს თვითონ, ხო? ჩვენ ძალიან დიდ შეცდომაში ვართ შესული და გამოდის, რომ არა გვაქვს მართვის, ესე ვთქვათ, სწორი მექანიზმები დალაგებული, არა გვაქვს სწორი ადმინისტრირება,
არა გვაქვს პროგრამა, არა გვაქვს სამოქმედო გეგმა და ვიღაცას ველოდებით, რომ თვითონ შეიქმნა. ჩვენ ხო არა ვართ აწყობილი ქვეყანა, ან საიდანაც დირექტივებს ხო არ ვიღებთ, რომ ეს არის უკვე გამზადებული და ამას უნდა აეწყოს. შესაქმნელი ხო? აი მან დავართ აცდენაში. ეს არ არის პროდუქციის მოთხოვნა, მიწოდება, რომ რაღაც საბაზრო ეკონომიკამ დაარეგულოს, თუმცა ესე ძალიან დიდი თემაა და ძალიან დიდი ხანია, რომ ფარული ხელის მეშვეობით არც ერთი ნორმალური ქვეყნის ეკონომიკა აღარ რეგულირდება და ყველგან არის ინსტიტუციური წესები და იმ ცოტა ლიბერალურ თავისუფალ მიდგომებს გვერდში უდგას იმ ტიპის პროგრამები, იმ ტიპის მექანიზმები, ასე ვთქვათ, ეკონომიკური მთავრობის მიერ გონივრულად გამოყენებული, რომელიც მიმართულებებს აძლევს ამ პროცესს. ეს საბოლოო ჯამში სად ვართ ახლა ჩვენ, გვაწუხებს ეს ყველაფერი, მაგრამ არ გვინდა ცოცხალი თავით, რომ ამის იდენტიფიცირება, ამის კვლევა, ამის ანალიზი, ამის შეფასება და გამოსავალზე ვილაპარაკოთ. კვლავ არ არსებობს სამთავრობო პროგრამა, კვლავ არ არსებობს რეალურად რაღაცა კმედითი ნაბიჯები და ვართ რაღაცა ინერციის რეჟიმში, მივდივართ, სად მივდივართ, ერთმანეთთან ვისაუბრებთ ტელეგადაცემებში თუ რაღაც კონფერენციებზე ვიტყვით, რომ ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, მაგრამ მთავრობა ისთვის უნდა საზოგადოებას ამ ქვეყანას ხო იმისთვის, რომ ეს პრობლემა იყოს სწორედ იდენტიფიცირებული, გააზრებული და ამ პრობლემის აღმოფხვრაზე იყოს შექმნილი სამოქმედო გეგმა, სამოქმედო პროგრამა, სამოქმედო რაღაცა მიზნობრივი მოქმედებები. მე მგონი ევროკავშირიდან ელოდებიან დირექტივებს და მარტო იმის მიხედვით ხელმძღვანელობენ. აი ძალიან კარგად დაიჭირეთ ქალბატონო თინა, ძალიან ბევრი მიმართულებით ჩვენ ვართ რაღაც ესეთ მოჯადოებულ შოკში. ეს მე ძალიან კარგად ვიცი სოფლის მეურნეობაში, რომ სამწუხაროდ ეს ტენდენცია გრძელდება. აი საოცარ რაღაცას გეტყვით, ახლა მე თავს ვიკავებდი, მაგრამ ალბათ უნდა ითქვა საზოგადოებისთვის. გუშინ მე ვარ აგრარული სუბსიდიების სამინისტროს, რაც აგრარული განვითარების კომიტეტის წევრი და წავიკითხე მოწვევა, გუშინ ვიყავი იქ შეხვედრაზე. ეს ეხებოდა თევზის მეურნეობების, აკვაკულტურის განვითარებას და ასე შემდეგ და ну чавтвале რომ მე იქ მივიღებდი იმაზე მეც რაც მივიღე. მოვინდომე ესე. მაგრამ ნახეთ რა დამხდა 2014 წელს მე რო ვიყავი მინისტრის მოდელი, ჩემი ინიციატივით რომ მოხდა ამ პროგრამის დამუშავება და პარლამენტის აგრარულ კომიტეტზე განხილვა, აჭარაში მოხდა განხილვა, თბილისში მოხდა განხილვა. ეს 10 წლის წინანდელის უშუალო მონაწილეობა სადაც ხონდა, მე იქ დამახვედრეს ეს სტრატეგია, ხედვა და სტრატეგია. რაღაცა სიტყვები იყო შეცული მთლიანობაში, ზუსტად ის ნააზრევი იყო, რაც 10 წლის წინ გავაკეთეთ. ესე იგი, იქ თქვი, რომ მადლობთ კიდევ დღევანდელ ახალ ხელმძღვანელებს, რომ ეს კიდევ გააცოცხლეთ, ვიღაცებმა იქ გვერდზე გადაწიეს. ზუსტად იმ გავლენის, რაც თქვენ თქვით, ზუსტად იმ გავლენით გადაწიეს. იმ არასამთავრობო ჯგუფების, იმ ჯგუფების, ვისაც საერთოდ არც ტემპი, არც შედეგზე ორიენტირება, არაფერი არ აინტერესებთ, იქ ელოდებიან სხვადასხვა დონორებისგან ფულებს და ეს სიმახინჯე ტრიალებს უკვე წლების განმავლობაში და წინ გახვედრებენ იმას, რაც მიუთხარი, მოდით მე ახლა გეტყვით მასში პროგრამულად, მე რას ვფიქრობ მეთქი იმის შემდეგ, მე ვიფიქრე კიდე და მუშაობ ამ საკითხებზე, მე ელოდებოდი, რომ აქ დამახვედრებდით პრობლემების იდენტიფიცირებას კი ჩამონათვალში, რაც მაშინ თქვით, რა არის გამოწვევა, როგორი უნდა იყოს ხედვა, რა არის სტრატეგიული მიზანი, ისე ვიქვართ. აი ეს არის შესაძლებელი და მე რამოდენიმე ჯერ სხვათაშორის ამ ტელევიზიიდანაც და სხვა ტელევიზიებიდანაც, როდესაც ირაკლი კობახიძე დაინიშნა, მაშინ მივმართე მას და ღიად ვთქვი, რომ ბევრი რაღაცა არის და ითხოვს ახალ ეტაპს განვითარების, რაღაც სხვა ფაზას, რაღაცა სხვანაირად უნდა გადაიტვირთოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ნახეთ, ეს მიგრაციული საკითხები და ეს დემოგრაფიული უსაფრთხოების საკითხები, ხო? ხო არ ვიგონებთ რაღაცას ჩვენ, რაში გვჭირდება ახლა მე და ქალბატონ თინას, რომ რაღაცა მოვიგონოთ. აგერ არიან ავტორები, აგერ არის კანონი, აგერ არის არ მიღებული ესე თქვა სამთავრობო პროგრამა, აქ არის ოქმები, რომელმაც შეიკრიბნენ და არ გაკეთდა, ხო? ეს დამოკიდებულება ერთხელ და სამუდამოდ უნდა შეიცვალოს.
თავრობა უნდა მიხვდეს და იმიტომ მიმართე მე ნირაკ ბეკობახიძეს რომ თავრობა უნდა მოქმედებდეს თავრობა არ უნდა მიეცეს რაღაცა ინერციას რაღაცა გაურკვევლობას ესე ძალიან მარტივია მოიყვანე ჩემი მეზობელი ან ჩემი ნათესავი მეგობარი ან იმაზე და არაფერი ფუნქცია არ აქვს იმას რა უბრალოდ იყავი შენ არაფერი არ გააფუჭო არაფერი არ არის გასაკეთებელი ყველაფერია 24 საათი უნდა მუშაობდეს დღეს ყველა 24 საათი ვეხებით დემოგრაფიას, რაც ჩამოთვალოთ, ყველაფერი პრობლემაა. ამ პროცესს ჭირდება გონივრული მართვა, ამ პროცესს ჭირდება პროგრამული მართვა. ეხლა მე მგონი გვაქვს ჯერ კიდევ საშუალება, თუ ნებას მომცემთ, აი ამ შიდა და გარე მიგრაციის საკითხებზე რომ ვისაუბროთ, ხო? პირველი, რასაც მოყვა ეხლა ჩემი დაინტერესება ამ დემოგრაფიული საკითხებით. შიდა მიგრაცია გასაგებია რომ სოფლიდან ადამიანების ქალაქში გადმოსვლას ჩვენ ვერ გავაჩერებთ, მაგრამ ნახეთ ამასაც თავისი სპეციფიკა აქვს. რა ჩვენ ქარხნები გვაქვს ქალაქში, ერთისთვის მოდის ადამიანი ქალაქში, რომ ქარხანაში იმუშაოს, რა წარმოებებში იმუშაოს. არა, პირიქით რეალურად ჩვენ გვიჩდება საშუალება რომ პირიქით თბილისის ფაქტორიდან თბილის აბსოლუტურად სხვა დათვირთვა უნდა კონდეს. ჩვენ შეგვიძლია პირიქით პატარა ქალაქებში გავიტანოთ, რაიონულ ცენტრებში გავიტანოთ, თუ რამე წარმოების გაკეთებას ვაპირებთ და თუ ეს წარმოება იქნება კონკურენტული უპირატესობით და შესაძლებლობებით, ხო? და ძირითადი თემა მაინც უკავშირდება სოფლის მეურნეობას და ის პროდუქცია, ის რაღაც კრიტიკული მასა სადღაც უნდა შეიქმნას და იქვე გადამუშავდეს, ხო? აქ ჩვენ რაღაცა ეს მეტალურგიულ და მანქანათმშენებლობის იმას, აი გვაქვს ქალაქში ამის პერსპექტივა, ტერიტორიებიც აღარ დარჩა. ამაზე მე გეტყვი ესეთ რომ ეს მე მაგას უყურებ, როგორ იცი რომ რასაც მე ვაანალიზებ წლების განმავლობაში ხელოვნურად ხდება დაცლა სოფლების. იმიტომ რომ უკვე გაცხადდა, აი ავსტრალიის მაგალითზე რომ ავიღოთ, პირველი ქვეყანა ესეთი გლობალისტების საცდელი პოლიგონი არის ავსტრალია, ხო, ერთ-ერთი. და ნუ შემდეგ კანადა. ავსტრალიაში უკვე კარგახანია, მე ახლობლები მყავს და ამბობენ იმას, რომ შემოიღეს კანონები, აღესრულიყავთ ვის რამდენი ძროხაკია რა, ქათამი ვის რამდენი იყავს და მეზობელმა მეზობელს რომ ქათამი უკვერცხი მოუკითხოს, ამის უფლება არ აქვს, ჯარიმდება. ანუ ადამიანს უკვე იმის საშუალებას არ ეძლევა, რომ თვით გამოკვებისთვის აწარმოოს რაღაცა პროდუქცია აი იმ დასახლებულ პატარ-პატარა პუნქტებში, თავის ეზოში, თავის კარმიდამოში და მე ვფიქრობ, რომ ეს ზუსტად ინტერესი არის გლობალისტების და იქიდან დავალება, რომ უნდა აღირიცხო შვაბის კონცეფციაში, ბოლოს რომ ნახე ფორუმის კონცეფციაში წერია, რომ უნდა იყოს აღრიცხული ყველა მიწა თოთლიოში, ყველა წყალი და ეს გახდეს საერთო მსოფლიო საკუთრება. კომუნისტებს სხვა კი არაფერი არ ქონდათ. როცა ადამიანს არ ქონდა უფლება თავის პირადის რაღაც რიცხვის, არა? და არც ხონდა. ესევე არა უცხოეთში ახლა. და როგორც აშანს აი ეს ტენდენციებია, მე ჩემ პირადი აზრია. ნახეთ, თუ არ ვითარდება სოფლის მეურნეობა, თუ არ ვითარდება სოფელი, ზოგადად რეგიონი, ჩვენ მოვითხოვეთ, რომ არ ყოფილიყო გასხვისება მიწის, ამ გასხვისებას ერთის ხრი თითქოს მივახციეთ, მაგრამ იქ დარჩა ისეთი შესაძლებლობები, რომ ამ გასხვისების რეჟიმში ბანკს დარჩა უფლება, რომ ბანკ შეუძლია საკუთრება კონდეს. Ну, ეს ბანკის აქციონერები და მეპატრონები შეგიძლიათ ნახოთ, იქ შეიძლება ქართველი ფაქტიურად ვერავინ ვერ იპოვოთ, ან თუ იმეს იპოვით, უნიშნულოდ ხოცხეთ, ეს ძირითადად უცხოური კაპიტალია. შესაბამისად, შესაძლებელია თუ რაღაც მოხდება, რომ მათ ხელში აღმოჩნდეს. ეს ერთი მომენტი, მეორე მომენტი ძალიან ბევრი ფაქტი აღმოჩნდა, რომ შეიძლება შენ სასოფლო გადაიყვანო არასასოფლოში და აღმოაჩინოთ, რომ ძალიან ბევრი სოფლები გაშენდა მერე იმ არასასოფლოში გადაყვანის შემდეგ უკვე უცხოელების საკუთრება გახდა და ყველაზე მნიშვნელოვანად მე მიმაჩნია კიდევ ის, რომ როდესაც შენ შეზღუდე ფაქტიურად ყიდვა გაყიდვა და არიან ამის ესე ვთქვათ განსაკუთრებით არასამთავრობო სექტორში ესე ვთქვათ მუხალისე ადამიანები, ვინც იძახიან ეს იყო შეცდომა, არ შეიძლება აქ ინვესტიციები აღარ შემოვა და ეს უყოლოდ დაიბლოკება და შენც ხელისუფლებაც რო აკრძალე ეს მის საპირწონე პოლიტიკაზე არ ფიქრო, ეს არის ჩიხური სიტუაცია. ეს არის ზუსტად ის სიტუაცია, რომ კი არ გამვითარდება, არც ბაზარი შეიქმნება მიწის, არც არავინ არ ჩადებს აქ ინვესტიციას, იტყვიან რომ არ ყოფნის ქართული ინვესტიცია. საბოლოო ჯამში ეს იჭედება და რაც თქვენ თქვით, მივდივართ იქამდე, რომ მე გამოვა ისევ ეს ხალხი
და იტყვიან რომ იცით რა შეცდომა იყო დაშვებული ჩვენ რაღაც ერთიან სამყაროში ვცხოვრობთ ერთიან მსოფლიოში საკმეტი თავისუფლება უნდა იყოს არ შეიძლება აი თვითონ ეს გირჩის ფილოსოფია და სხვების ფილოსოფიაც ამას წინათ ერთ-ერთ ток-შოუში იყო განხილვა გაწევასთან დაკავშირებით ნახეთ ესენი გარკვეულ ნიშას ირჩევენ დღეს ახალგაზრდას ერთ მეგობარი ყავს რომელსაც თავის პარტია აქვს და ეძახის რომ ჩემი შვილიო ეძახის გირცუნა მივცე ხმაო და ვერაფრით ვერ შევაცვლევინო ამ ახალგაზრდებს აქვთ განცდა რომ აი ჯარში არ მინდა წასვლა კაცო და გირჩი მიშველის გირჩი თუ იქნება ეს გადამარჩენს ხო ვიღაცა ნარკომანია ეს არის მიჩეული არავის არ უნდა აღიაროს რომ ნარკომანია არა კაცო ერთობი ისე რაღაცას უაბოლებ და ეს უნებელია ხო ეს უნებელი გონია და ეს უკვე მასა არის სამწუხაროდ ძალიან დიდი მასა ხო ამათვისაც გირჩის ფილოსოფია კარგია თავის დროზე ვიღაცამ გათვალა ეს უყველაფერი და მთლიანობაში ეს არის საზოგადოების დაანგრევა მისი მენტალიტეტის დაანგრევა ისინი ლაპარაკობენ ზუსტად რომ აი ლიბერალური უნდა იყოს მიწასთან დაკავშირებით გამოიტანეთ რატო აქ სახელმწიფოს ეს მიწა ისცარიციან სახელმწიფოს რა დარჩა ამ სიტუაციაში და როგორ იმუშავებს ხო უბრალოდ გამოიტანეთ გაყიდეთ იყოს თავისუფლება მათ ყავთ ესეთი იდეოლოგი ეკონომისტი და სხვა შორის საიტებზე უდებთ ატრიალებენ მილტონ ფრიდმანი საკმაოდ ასე ვთქვათ ცნობილი ადამიანი აი ეს მონეტარული პოლიტიკის ერთ-ერთი მამა მონეტარული პოლიტიკა დღეს გარკვეულ კრიზისში შედის ის ადამიანი ქადაგებდა ესეთ რაღაცას რომ როდესაც მართავ პროცესს და რაღაცა დიდი პროექტია და ამ შემთხვევაში სახელმწიფო არის აქ შესული და ამ პროექტში სახელმწიფო ითვლება ზოგადად არა კეთილს ინდისია ან უფრო სწორედ არა ეფექტიან ეფექტურ მენეჯმენტს ახორციელებს ხო და მას ჩამოეშლება ეს და ვერ შეძლებს ხო ეს არის დიდი პრობლემა იმიტომ რომ ეს სახელმწიფომა იყო თუ რომელიღაცა კერძო პირი თავის ბიზნესით რაღაცას ვერ გააკეთებს ეს არის მცირე პრობლემა რომელია პრობლემა მცირე თუ დიდი პრობლემა სახელმწიფოს რომ დაემართოს ამიტომ არ არის სახელმწიფო კარგი მენეჯერი და დაანებეთ თავის სახელმწიფოს ესე გამოდის რომ ამ ფილოსოფიით ზოგადად შეიძლება ლოგიკა აქვს, მაგრამ გამოდის რომ ამ ფილოსოფიით სახელმწიფო მართვას უნდა გაეშვას. ეს არის ზუსტად ფილოსოფია, რომელიც პატარა საშუალო და პოლიტიკისთვის უმნიშვნელოვანი ქვეყნებისთვის არის და ეს არის გლობალისტების მიერ თავსმოხვეული თემები და ჩვენ სამწუხაროდ ამ ინერციაში, ამ განვითარების ტრაექტორიაში ვზივართ. და ეს არის ზუსტად ჩვენ თუ გამოვაცხადეთ რომ ჩვენ მივიღებთ ამ კანონს, ჩვენ დავიწყებთ ამის კონტროლს. აი ჩვენ დავანახეთ დასავლეთსაც, აღმოსავლეთსაც, ჩრდილოეთსაც, რომ ჩვენ ვართ ქვეყანა და გვინდა რომ რაღაცაზე პასუხისგებლობა ავიღოთ. კარგია, ბატონო, მაგრამ მოდი ახლა ამაზეც ავიღოთ პასუხისგებლობა, რაზეც დღეს ვლაპარაკობთ, ხო? დემოგრაფიულ თემატიკაზე, ეკონომიკურ მართვაზე. შენ რას თქვი ახლა მიწების გასხვისებაზე? როდის იყო 1-2 წლის წინ გამოცხადდა რომ ხდება აღრიცხვა ყველა მიწის ნაკვეთებისა მთელ საქართველოში და ამას საფინანსებს ევროპის ბანკი, რა? მსოფლიო ბანკი უკაცრავად. ეს როგორც გავიგონე, მაშინვე მენიშნა ცუდად და რატო დააფინანსებს ჩემი ნაკვეთის აღრიცხვას მსოფლიო ბანკი? იგი რაღაც სხვა ინტერესია. ეს რო დაუკავშირე იმ შვაბის ფორუმის განცხადებას, რომ ყველაფერი უნდა იყოს მსოფლიო საკუთრება, მივედი ლოგიკურად ასკვნამდე. პირველი ინფორმაცია, დედა ინფორმაცია მათ უნდა ქონდეთ. მე ჩატრე. მათ უნდა ქონდეთ. და ჩვენები ესე იგი ისინი აფინანსებენ, იმიტომ რომ აღრიცხონდა ეს გახდეს ყველაფერი რაღაცა ფორმით მსოფლიო საკუთრება, ანუ ყველასი, ხო? განსაკუთრებით წყალია შემაშფოთებელი. ჩვენ ვიცით რომ მოვადრო, როცა წყალი იქნება, ყველანაირ ოქროზე და ყველაფერზე უფრო ზვირი და უკვე დეფიციტში გადადის ასმელი წყალი. და ნახე რა სწავაწყდი. პარალელურად გამოვიდა შარშან ოქტომბერში თუ შარშან წინ აღარ მახსოვს, პარლამენტმა მიიღო ერთხმად მიწის კანონი, სადაც წერია ასეთი რამ, რომ მიწის გადასახადი იქნება კვადრატურის მიხედვით შემოსავლის და მიუხედავად. რას ნიშნავს შემოსავლის და მიუხედავად? ესე იგი ის არის ბიზნესმენი, ბანკირი თუ პენსიონერი, რომელსაც 300 ლარი აქვს პენსია, ხო? 300 ლარამდე. სულ ერთია, ყველა იხდის ერთნაირად. Ну, ალბათ კატეგორიებად აყოფენ ადგილების მიხედვით.
უმრავლესობა, ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანებისა იქნება იზოლებული, რომ ეს მიწები გაასხვისოს, ან სასწრაფოდ მიყიდოს ვიღაცა მყიდველს, მყიდველი იქნება უცხოელი, ან მისცეს მთავრობას, თუ კი ის მისგან შეიზღუდეს რა. და შემდეგ ეს გადაიყიდება, აი ზუსტად გახდება მსოფლიო საკუთრება, რაც ნიშნავს, რომ გადაიყიდება ვიღაც უცხოელ, არა აქვს მნიშვნელობა რა ერთვება კორპორაცია, მსოფლიო ფორუმი, ბანკი თუ რაღაცა, ხო? ანუ გახდება აი რასაც შენაგობ, აი ყველაფერს რომ პაზლებივით რომ დააწყობ, არა? გამოდის აწყობილი სურათი. კი, ლოგიკურად იქ არის ჩადებული უკვე ნაღმი, მექანიზმი იმისი, რომ აქ გეგმავთ და აქ ველოდები და მაგას ჩივი მე რომ შენ არ გეგმავს. და აი რომ სასოფლო სამეურნეო მიწების გაყიდვა ხო აიგზალა, მაგრამ აღმოჩნდა მაინც რაღაცა ესეთი ხრელი, ხო, კანონმდებლობაში. და გამოფორმება დაიწყეს კერძო იმაზე სტატუსი შეუცვალეს მიწებს და სასოფლო სამეურნეო და გამოვიდა არასასოფლოზე, ხო? მოხდა ამის შესყიდვა პიროვნებების მიერ, ვისაც ფული აქვს დღეს, რომლებიც ახლა ელოდებიან იმას, რომ გადაყიდონ რაღაცა პერიოდის შემდეგ. ამაზე სხვათაშორის ვია ტომარაძემ შეიტანა პროექტი, უნდოდა რომ აგრძელა ყოფილიყო შეიტანათ ამ კანონში ესეთი პუნქტი, რომ აი სასოფლო სამეურნეოდან გადაკეთებული მიწების გაყიდვას შემდგომში არ შეიძლებოდეს უცხოელებზე გადაყიდვა. მაგრამ ვერ მოაგროვა ხელმოწერები, როგორც ვიცი, გააკეთა ეს ბლანკი, რომ ყოფილიყო განხილვა. თუმცა რაღაცა განხილვა იყო და ვერაფერს ვერ მიაღწია. იცით, აგზავებით და შეზღუდვებით სახელმწიფო არ მოყვება რაღაც ინიციატივებს. ხო, მე არა ვარ თქვა აი მომხრე რო თქვა რაღაცა გავაჩერე, რაღაცა აუგზავე, რაღაცა შეზღუდე. არა, ჩვენ უნდა გქონდეს აი იქაც რო შეზღუდეთ ეს მიწის ყიდვა გაყიდვა, ხო? ჩავკეტეთ და ჩაკეტეთ კი ბატონო, მაგრამ ისეთი მექანიზმია ჩადებული, რომ ბოლოს აფეთქდება ეს თვით არ განვითარების სკენარის მექანიზმი, ხო? ამიტომ ჩვენ რაღაცების შეჩერებას და შეზღუდვაზე კი არა, პროგრამულად უნდა ვაიძულოთ პროცესი წავიდეს ისე, რომ ამის განვითარებაზე იყოს ორიენტირი, ამის გააქტიურებაზე იყოს ორიენტირი და არა ისე, რომ თქვა ეს იყოს ჩაკეტილი. მე მაინცული რომ რაღაცების აღძალვამდე იყოს. ხო მიყო არა რაღაც შეჩერება იმისი ამ გასხვისების, არა? რა რატომ იხსნა შეჩერება? გასხვისების მორატორიუმი იყო რაღაცა პერიოდი. რაღაცა პერიოდი, სანამ ეს კანონი იმუშავებდა, მე მას სამინისტროში ვიყავი, რამოდენიმე წლეული სამი წელი მორატორიუმი იყო, რომ გადაყიდვა და ის გაჩერებულიყო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიზახ, მე მაინც ვემხრობი ადმინისტრირება გასაგებია, მაგრამ კი, გავაჩერე. არა, რო გავაჩერე, მე მჭირდება ამ პროცესის თქვენი როა, ჩემი როა და იმისი როა საქართველოს მოქალაქეების. მათთვის ჭირდება კონკრეტული მიზნობრივი მოქმედებები. არა თქვა რაღაც ცენტრალიზებული რაღაც პროგრამა, რომელიც საბოლოო ჯამში არ არის შედეგზე ორიენტირებული. ძალიან ზოგადად რა შეგვიძლია. უფრო მეტად ჩაშლა სიღრმეებში, უფრო მეტად თქვა მუნიციპალურ დონეზე. არ არის ეს ზოგადი იმად, ვინც იცის სურათში რა ტიპის პროგრამები ჭირდება ამ პროცესის განვითარებას, ჩემთვის პირადად არ არის ეს ზოგადი. ზოგადად ყველასთვის შეიძლება იყოს ის, რომ ჩვენ არა, ძალიან ზოგადად ლაპარაკობ, შენ მე ვერ დაგეთანხმები. აი ხო მაგალითად იყო ერთი ამბავი ატეხილი იმაზე, რომ საპატრიარქოს გადაეცა ძალიან იაფად რაღაცა მიწები, ხო? და იყო დიდი პროტესტები, განსაკუთრებით არასამთავრობოებიდან და ნუ ბევრი ოპოზიციონერი პოლიტიკოსისგან. მე მივემხრობი თუნდაც იმიტომ, რომ ეს არის გარანტია, რომ საპატრიარქოს კუთვნილებაში თუ იქნება, ის უცხოელზე არ გაყიდის. თუნდაც ამის სულ არ დაამუშავოს და არ გამოიყენოს, ეს არის მცდელობა, რომ შენარჩუნდეს საქართველოსთვის ის მიწები. იმიტომ ეს რაც ხდება ხო, რასაც მე უყურებ, ნებისმიერ იმაში რეგიონში ნახე, რამხელა ტერიტორიები არ უცხოელების, ზოგი ამუშავებს, ზოგი არ ამუშავებს, ხო? და იქ ადამიანს არ უშვებენ, მაგალითად ბოდბეში. ეს იყო ჯერ კიდე რამდენიმე წლის წინ, ბავშვები წავიდნენ ექსკურსიაზე სკოლიდან და ტყეში არ შეუშვეს პატრონებმა. როცა უნდოდათ რაღაცა იქ პიკნიკის მოწყობა, ბუტერბროდები ჰქონდა წაღებული, როგორც ყოველთვის, ხო? და იქ რაღაც დროის გატარება. რაღაც ისინი არის, აგერ თბილისში მაგალითად, ბალახი რომ მოწყვიტა, სოკოზე რომ გახვიდა, ხო? არის ტერიტორიები, გაოცებული ვიყავი, საბერძნეთის კუთვნილება ეწერა და ვერ შევედით იმ ტერიტორიაზე, გასეირნება მიდო და რაღაცა ბალახი დავინახე, მიდო და მომეწყვიტა. იქ სხვა პრობლემაა, ნახეთ, ჩვენ შეიძლება ვერ შევთანხმდეთ ხედვით, რატო იცით, რომ მე ამას უყურებ როგორც ეკონომისტი, ესა. მე უყურებ როგორც ქართველი ამ ქვეყნის მცხოვრები. მე ქართველი უყურებ და ის უნდა ამუშავდეს ამ ფული უნდა წეროს, თორე სხვანაირად აფეთქდება
რასაც თქვენ საკითხავთ, რომ გლობალურად სხვა ტენდენციებია და სხვა მექანიზმი, სხვა ბომბია ჩადებული, ის აგვაფეთქებს, თუ ჩვენ თვითონ სწორედ არ დავეპატრონოთ ამას, ამის დაკონსერვება, ამის გაჩერება. უნდა დავეპატრონოთ და ჩვენ შევქმნათ იმ გლეხს, იმის პირობები, რომ დაამუშაოს ის მიწა და მოიყვანოს. ხო და მანდალა მეც და მე მაგალითად არა ვარ მომხრე, რომ საპატრიარქოს ათასობით გექტარები კონდეს და ვერ იყენებდეს ამას უყოლაფერს. ნუ რაღაცას იყენებენ ალბათ. შევქმნათ პირობები, რომ გამოიყენონ იმათ მას. კონკრეტულში იმას რომ ვიღაცა ინდოელები ეპატრონებიან და ჩინელები ამ ჩვენ მიწებს და უცებ თავს ყოფენ და იარაღით გამოდიან და გეუბნებიან რომ არ გამოკვეთო ეს საზღვარი, არ გამოხვიდე. და ერთმა შემაძლებლა მეგობარმა უკონირება გამიკეთა ამასნა. მერე რა ისო ქართველ გლეხებსო ამუშავებსო და სამუშაოებს ადრევსო. არა, ესეთი ტიპის ინვესტიცია და ინვესტორი ჩვენ არ გჭირდება. ჩვენ მე ხშირად ვამბობ ხოლმე რომ რაღაც ინკლუზიური ეკონომიკა გჭირდება. ჩვენ გჭირდება ამ ადამიანების ჩართულობა, ჩვენ გჭირდება ამ ადამიანებისთვის ჩვენი მოქალაქეებისთვის ეკონომიკური აქტიურობის შექმნა. ოღონდ თუ ჩვენ ამას არ შევქმნით ამ ტიპის ეკონომიკურ აქტიურობას და უბრალოდ ვიტყვით რომ იმან არ იყიდოს და ამან თუ გინდა ხელი არ მოკიდოს არაფერს, საბოლოო ჯამში მაინც მივალთ იქამდე რომ ეს დაკარგავს ამ სიკეთეს. იმიტომ რომ კაცმა არ იცის მართლა ძიმე გლობალურ ტურბულენტურ გარემოში, როდის რა სურპრიზი გველოდება ჩვენ. ამიტომ ჩვენ ხელებს დაკაპიცებული უნდა ვემუშაოთ ამას. სოფლის განვითარება, რეგიონული განვითარება, მიზნობრივი პროგრამები, იმ პროდუქციაზე რა კონკურენტული უპირატესობის პროდუქტი, როგორ უნდა დარაიონდეს იქ პროდუქტი და ასე შემდეგ, ყველამ ერთად უნდა ამ ნაწილში სახელმწიფოსაც, ჩვენ თავსაც და გარკვეულ ასე თქვა ჯგუფებს ხო? ეს შეიძლება ლაპარაკო ფაჩე მაყურებელს ეს არაფერს არ აძლევს და არ აინტერესებს, მინდა გითხრა. ეხლა რომელს თუ ლაპარაკობთ და შენ საუბრობ ისეთ რამეს, რაც უნდა მოისმინოს ჩვენმა ხელისუფლებამ. ხო, და არეტელემაყურებელმა მითხოთეს ემიგრანტებს. ტელემაყურებელი და საზოგადოება უნდა იყოს აქტიური, რომ თავრობა ამუშავოს. თუ არავინ აქტიური არ იქნება, თავრობა ამ თამასას არ აწევს არასოდეს ზევი და ზუსტად მაგას ვიძახი, რომ აი ეს დემოგრაფიული უსაფრთხოების საკითხები. აი მე ძალიან მომეწონა ერთი რამ. ჩვენ ვიყავით შარშან ემიგრანტებთან ქონდა შეხვედრა თემურშაში, შეშმო ჩამოაყალიბა ჯგუფი მეცნიერთა კონგრესმა უფრო სწორად. და ვიყავი წასულები 21 ადამიანი, შეხვედრები ხონდა ემიგრანტებთან იტალიაში, საბერძნეთში და თურქეთში. და თემურმა ძალიან კარგი ის წინადადება წამოაყენა, აი და იყო ამაზე შეღობა, რომ აი ემიგრანტები რომლებიც იქ არიან, ну რომლებიც ასე თუ ისე რაღაც ფულს შოულობენ, იმიტომ არიან იქ, ხო? რომ ისინი შეიკრიბონ, შექმნან რაღაც არუჯის აქციო საზოგადოებებით რაღაცები, შეისყიდონ აი აქ თვითონ იმ ქართველებმა მიწები, იმიტომ დაბრუნებით ხო ყველა აპირებს დაბრუნებას და აშენონ აქ პატარა ну ხარხნები იქნება თუ სოფლები იქნება, მეურნეობა იქნება, რაღაცა რომ აი ესე ხა თვითო ემიგრანტი თქვა და მას ვერ გაძლდება, მაგრამ აი ესე ჯგუფად რომ შეიკრიბონ და შექმნან ესეთი, ეს რა დანიშნულებს ეს არის? კი ბატონო, მაგრამ მაგას თავრობის გარეშე, რეგიონული პროგრამების გარეშე, სწორი მენეჯმენტის გარეშე, სწორად კონკურენტული უპირატესობის დადგენის გარეშე და ეს დაემსგავსება რაღაცა უბრალოდ სურვილს ან მიზღაპრეობას, თუ აქ კონკრეტულად სამუშაოები არ იქნება ჩატარებული. და მაგას ვიძახი, რომ ეს სამუშაოები არ არის ჩატარებული დემოგრაფიული უსაფრთხოების პროგრამიდან გამომდინარე, კი არა, მარტო ბევრი მიმართულებით არ არის ის გაკეთებული. ამიტომ საზოგადოება უნდა იყოს აქტიური და თუ ჩვენ ამას არ გავაკეთებთ და მარტო ვიტყვით, რომ ამ მიწას აპყიდით, ამას ხელს არ მოკიდე, ამას ეს ჩავებღაუჭებით, უბრალოდ ეს აქტივი არ განვითარდება, არ მოხდება რაღაცა კონკრეტული მიწის ან სხვა რაღაცის კაპიტალიზაცია და ჩვენ ვერ გაუძლებთ ამ სიტუაციას და სხვანაირად აგვაფეთქებენ. მარტო იმაზე რომ ვთქვათ, რომ არ გაიყიდოს და კონდეს საპატრიარქოს რამოდენიმე ათასი და კარგია ის ხوار მიყიდის, ვთქვათ, უცხოეს და ეს არის ყველაფერი. არა, ჩვენ საპატრიარქომაც ამუშავოს, მოიფიქროს, მოძებნოს საშუალება და მენეჯმენტი შექმნას და დატვირთოს ეს მიწები. ჩვენ რაც კი გაგვაჩნია რესურსი, ყველაფერი უნდა დავტვირთოთ. იცვლება მსოფლიო, ძალიან ბევრი რაღაცები შეიცვლება, ძალიან ბევრი მიდგომები შეიცვლება, გამოჩნდება ახალი საშუალებები და შესაძლებლობები. ჩემი ხედვა და ამ შემთხვევაში თვითონ გადაცემის პათოსიც მე მიმყავს იქით, რომ
არ შეიძლება ისე როგორც დემოგრაფიული უსაფრთხოების სტრატეგიაზე არ აგვაქვს მისი გაგრძელება და მისი გეგმა, არც დანარჩენში რო არ კონდეს სამოქმედო არეალი, რო არ კონდეს პროგრამა, რო არ კონდეს პასუხისგებლობა და ეს პროცესი იყოს ინერციით, ეს არის დამღუპველი. მაგრამ ნახეთ დღესდღეობით რა რეალობასთან გვაქვს საქმე. ხა შენ უყურებ როგორც ყოფილი მინისტრის მოადგილე და სტრატეგიულად და მე უყურებ კონკრეტულად როგორც მოქალაქე, ხო? არაპროფესიონალი ამ საკითხებში. აი ხა მაგალითად, საქართველოში არის 2500-მდე სხვადასხვა მინერალური წყალი და წყარო, ხო? აი ერთ-ერთი არის ლუგელა. მე მახსოვს ლუგელასი ჩემ ახალგაზრდობაში იყიდებოდა კმილის პასტები და რაღაც ნაკეთობი სხვადასხვა სამკურნალო დანამატები იყო. Ну, машин წყლები ერქვა სამკურნალო. ეხლა რომ მოვიზიე ეს ლუგელა, დამაინტერესა, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი შედეგები ჰქონდა. აღმოჩნდა რომ ვიღაცას უყიდია უცხოელს და აი აქ წვეთები თუ აგროვებს ვიღაცა თუ მიდის დღე-დაღამე ათენებს, რომ აი რაღაცა გამონაჟონი წვეთებიდან მოაგროვოს. საქართველოში მას ვერ ეშოვი და უძვირეს ხის რამდენიმე ათეული ევროღირს ევროპაში ეს ლუგელა აფთიაქებში იყიდება თუ არ ვწდები. აი ესეთი უტვინობა სხვისება რაღაცების არ შეიძლება. კი, გაიყიდა ის იმან მიწიანად, იყიდა ის ხალიც მიაყოლეს. ეს არის უპატრონობა, მე თუ მკითხავ მიწის და რაზინა თეორიები და სტრატეგიები ამით არის ამ შემთხვევაში, ხო? თუ ეს ასტრაფოთ, აი ეს არ შეიცვალა ესეთი მიდგომა, რომ უცხოელზე უნდა გაიყიდოს, შენ წახი მეორე აფეთქდება. აფეთქება არ არის ის, რომ გაიყიდა იმისია. ის ბიზნესს აკეთებს. ადეთი და შენ გააკეთე ეს ბიზნესი შენმა ქვეყანამ. ადეთი და იმას მიიღო. მაგრამ შეგეთეთ, რომ თავრობას უნდა კონდეს, კაცო, მიზნობრივი პროგრამები და ინვესტორი სოფლის მეურნეობაში შეიძლება საჭიროც იყოს, მაგრამ მე პირადად არ მჭირდება ახლა 1000-ნაირ წყაროს მოძებნის ადამიანი, თუ მას აქვს სწორი ფოკუსი და სწორედ იცის რა როგორ განავითაროს ყველა კონკრეტულ მუნიციპალიტეტში და რეგიონში. აი მოქმედებაზე ვამახვილი ყოველ ჩვენ გვჭირდება სამთავრობო მოქმედება. საზოგადოებას ჭირდება. ანუ ეროვნული მთავრობა, ანუ ვიღაცა, ვინც დაინტერესებული არის იმით, რომ შეინარჩუნოს ეს ყველაფერი. ისე მივდივართ პოლიტიკაზე. ეკონომიკურ, რა თქმა უნდა, პოლიტიკაზე. ეს ყველაფერი ზეპოლიტიკაა ფაქტიურად. ეს არ არის არჩევნები და ეს მთავრობა მინდა, ან ის მთავრობა მინდა. ჩვენ მინდა პროფესიონალები, ჩვენ მინდა ეროვნული ხალხი. პროფესიონალები, რომლებიც ეროვნულზეც არ არის მარტო ლაპარაკი, ან ხო არ არის ლუგელა ქართული მაინდამაინც, არის ადგილობრივი. გინდა ის აქაურის ომი იყოს თუ აზერბაიჯანელი ებრაელებს, აი აქ რო დარჩეს ეს ყველაფერი და მისასწრომი იყოს ჩემთვის და ჩემი ხალხისთვის. ჩვენი მოქალაქეები მე არ ვასწრებ. იგივე ჭოპორტის პამიდორი რო აღარ არის და მენატრება და იმის გამო არ იციან არც ევროკავშირში და არც აფრიკაში. იგივე რო ადგილობრივი ნაწარმი უნდა ჭამო, ადგილობრივი ხილი უნდა ჭამო და არ უნდა ათრიო სადღაციდან. ეხლა ეს როგორც ჩემთვის, როგორც ექიმისთვის გასაგებია, მაგრამ მე მგონი ეს ყველა მისის და ყველა მეთანხმება მომიშია. ეს უკვე ყველა მიხვდა რომ აქ უნდა მოწყვიტო. აქ უნდა მოწყვიტო, რომ იგივე ფერმენტაცია, ბანანი გადასარევია კალიუმს შეიცავს, მაგრამ ფერმენტაცია არ აქვს ჩვენ. არ არის ენდემური ჩვენთვის, ჩვენი ორგანიზმი არ არის მიჩვეული. ამიტომ მისათვისებად ეკიდან კალციუმის გამოყოფას ჯობია კომპოსტო ჭამო და ეკიდან აიღოს კალციუმი და კალციუმი რა კალიუმი უკაცრავად. ასე რომ ეს ყველაფერი არის გადაბმული ერთმანეთთან ბმაში, მაგრამ აი ორი სიტყვა მინდა მაინც გითხარით ის დავიწყეთ. აი ეს დემოგრაფიული კლებადობა ჩვენი, ის რომ ჩვენ ცოტა ხანში უკვე შეიძლება საქართველოში ქართველები უმცირესობაში ვიყოთ, ხო ფაქტია რა. აი ამ კუთხით რა უნდა ვქნათ? ჩვენ ამ მთავრობას ველოდები და პროგრამებს გააკეთებენ. აი კონკრეტულად რა არის ამის ესეთი მიზეზი, ნუ ამ თეორიული მიზეზების გარდა? იგადიან ეს ჭკვიანები გაყავთ, წარმატებული მოწაფეები გაყავთ, აფინანსებენ, ასწავლიან, იტოვებენ იქვე. მე ეს ბავშვები ქორწინდებიან სხვადასხვა არამარტო ერებზე, არამედ რასებზე. და მე გეტყვი, რომ ყველა ერთთან და ყველა რასასთან წარმატებული არ არის ქორწინები, ეს ქორწინებები. კი ბატონო. ანუ ის გენეტიკური კოდი, რაც არის ჩადებული თქვა ზანგში, მულათში და ქართველში, ან ევრომაში, ან კავკასიურში უფრო სწორად, ან სლავურში, აი შერწმადობაც თურმე სხვადასხვანაირად ხდება. ხა მე როგორც ექიმი დაკვირვებული ვარ ამ ყველაფერს და ძალიან კარგად ხედავ, რომ ძალიან ბევრი აი ესეთი სპონტანური ქორწინებების თუ შეუღლებების, შეერთებების ناقოფი შვილი არის აუტისტი, ანუ არასრულფასოვანი ფაქტიურად სოციალურად არ ადაპტირებული. კი ბატონო, აი ძალიან მოკლედ რო თქვა, ძალიან არ გაგვიძლებს და თქვა დავაჭაროთ ჩვენს დროს. ნახეთ, ორი მნიშვნელოვანი მომენტია აქ. ერთი უნდა იყოს რაღაცა ისეთი,
ქვეყანაში ერთ-ერთი ახლა ფეობურთის გარშემო ახო რაღაც პათოსი პატრიოტული რომ ჩვენი ქვეყანა თარფეს არ დავთმოთ არავინ არსა და არ გარბის და ვიყოს სულ ერთი რომ მე უღონს კარგად ვიყო და სადაც გინდა იქ წავალ და ვიცხოვრო ეს ნაწილი თქვენ ხო გძნობთ რომ აქ არც არანაირი თქვა და ის მწყობრი პოლიტიკა თუ მწყობრი იდეოლოგია აქ არ არსებობს, ეს არის პირიქით თავისუფალი ახალგაზრდა. ხო, ძალიან ბევრი პოლიტიკოსები ვახსენეთ, ზოგი ჯგუფები მოუწოდებენ ახალგაზრდებს, სადაც შენი ეს არის, კარგად იგზნობ თავს იქ წადი და ანალოგიურად თქვა, შენ ჯანმრთელობას შენ აგებ პასუხს, რაც გინდა ის გააკეთე. ეს ერთი ნაწილი, ხო, რომ идеологиურად ჩვენ არ ვართ რაღაცა ისეთ მწყობრი მასში რომ არიქა ხალხო აქ საქართველოს უნდა შევინაც გამიდის მოდის ხალხი ვერ ვაჩერებთ და ეს ამას მივყავართ იქამდე რომ და რატო დავიწყეთ ჩვენ და რატო გავშალეთ ამ დემოგრაფიული უსაფრთხოების სტრატეგიაზე რომ თუ სახელმწიფო ვისაც ვანდეთ ხელი ამ შემთხვევაში მთავრობას ვისაც ვანდეთ და პარლამენტს ეს პროცესი თუ ისინი ამას არ გეგმავენ სწორი მიმართულებით, სწორედ არ აფასებენ მიგრაციულ საფრთხეებს, შიდასაც და გარეთაც, სწორედ არ გეგმავენ ამ შობადობის რეპროდუქციებს და ასე შემდეგ. სწორედ ეს ოთხივე მიმართულებაში თუ არ არის სახელმწიფო ხელი, სადაც ფინანსურად ისე ვიცით მინდი ხარ. მოდი ახლა დაგვჭერ რაღაც სამი წუთი. სხვაგან ვერ წახო თუ ისე. კონკრეტულად ვინმე ხარ ახლა? აი მე მომისმინე რომ ინდოეთ უკვე გადაუჯოკრა შობადობით ჩინეთსაც კი რო იხდება ასეთი აფეთქება მიმისი შობადობის ხო? აი ამ ხრივ რა მდგომარეობა ამ სოფლიოში? და 8 მილიარდს გადააჭერება მოსახლეობის რაოდენობა. რო თავი რო დავანებოთ მას რა ქვია ინდოეს და ჩინეთს რომელიც არანორმალურად გაიზარდა ხო ფაქტიურად მილიარდ ნახევრები არიან, მაგრამ ჩვენ მეზობელი აზერბაიჯანის რო ავიღოთ თქვათ მაგალითად ხო რატო ჩვენ მოსახლეობაში მოვიკელით რაღაც 5 მილიონ ნახევრიდან გავხდით 3 მილიონ 700 და აზერბაიჯანიც და მე რო დავიბადე საქართველოს მოქალაქე მოსახლეობა მეტი იყო ვიდრე აზერბაიჯანის ხო და რატო გახდა ვთქვათ იქ 4-5 მილიონი უკვე 10 მილიონს გადააჭარბა ხო ეს არის ეკონომიკური კეთილდღეობის ეს არის აი ზუსტად ის მიზნობრივი მოქმედებების ის ადამიანი შვილს აჩენს და მას აქვს რაღაცა გარანტირებული ვთქვათ ან და ისე მივადგენთ სხვანაირ მექანიზმს, სხვა ვერაფერს ვერ მოძებნის ადამიანს. ერთი არის იდეოლოგიური ხაზი, პატრიოტული ხაზი, მეორე არის სამთავრობო პროგრამული ხაზი, სადაც მატერიალურიდან დაწყებული, რაღაცა მიზნობრივი დახმარებებით, რაღაცა ეკონომიკური სახსარის გაჩენით, სადღაც აი რამას წინა წავიკითხე იტალიაში, ოღონდ მთაში ავიდეს ხალხი, დაბრუნდეს იქ და მთავრობა მზად არის პლუს მინუს 50000 ევრომდე გამოუყოს და ეხმაროს და ამაგროს და ასე შემდეგ. სხვანაირად დრევანდელ სიტუაციაში ვერ დაამაგრებ ის პატრიოტული ხაზიც არ მუშაობს, იმიტომ რომ აქ იმდენი ოპონენტი ყავს, რომ ჩაჩიჩინებენ, რომ არ არის ეს აუცილებელი და რაცერანდეს ჯარის იმას რომ ნახევარზე მეტი იძახის რომ არა არ წავა, რატო უნდა წავიდე და ასე შემდეგ. ამ ნაწილში უჭირს სოფლიოს ჩვენ არა მარტო, მეორე ნაწილი არის მისი ასე თქვათ პროგრამული მატერიალური მართვა, რომ ჩვენ ადამიანები დავამაგროთ. ეს უნდა იყოს ნომერ პირველი ამოცანა, როდესაც ჩვენ წარმოებაზე ფიქრობ, როდესაც რაღაცა მიწის გასხვისებაზე ფიქრობ, თუნდაც რაღაცა ინვესტიციაზე საიდანღაც. ამოსავალი უნდა იყოს ადამიანების კეთილდღეობა, მათი დამაგრება, სხვა დემოგრაფიულ ნაწილში, ამ მიგრაციულ ნაწილში არაფერი ახალი არ მოგონილა, ისევ პროგრამული იქნება თუ რაღაც კრეატივი ვიღაცას მოუვა თავში, ისევ იქნება დაკავშირებული სამთავრობოსთან, ისევ იქნება დაკავშირებული, შეიძლება ვიღაცა მეცენატი გამოჩდეს და არ იყოს თან საფრთხე. ხო, ეს ერთეული ადამიანი გამოჩდეს და თქვას რომ მე აი ხუთ სოფელს მე მივხედავ, აქ იქნება ჯანსაღის, გავამრავლებ რაღაცა, მაინც ყველაფერი გადის იმ მატერიალურ შესაძლებლობებზე და სახელმწიფოს კეთილ ნებაზე მის სწორ მიმართულების მიცემას. იცი რა, მე მაინც ვფიქრობ, რომ მარტო მატერიალური არ არის, ათი ერის გამოგვიძების წარე მომენტია, გენმა უნდა გაიღვიძოს და თვითგადარჩენის ინსტინქტები უნდა ჩაერთოს. ხო არის ნაწინასწარმეტყველები, რომ მოვა შიმშილობა, მოვა მძიმედრო, ხალხი უნდა გავიდეს სოფლებში და მე ვხედავ იმას, რომ აი ეს უცხოელი ინვესტორები ყიდულობენ, ახლა უბრალოდ იზაგაჟნიტებენ, ესე რომ ვთქვათ, ხო, როგორც ადრე ვამბობდით ხოლმე, ხელსადებენ ამას და ინახავენ უარესი დროისათვის.
შეიძლება აღმოჩნდეს ისეთი იმის წინაშე, რომ ყველაფერი გასხვისებული იყოს და ძალიანაც რომ უნდეს ადამიანს ვერსად ვეღარ დაბრუნდება. ანუ აი ფესვების ის უნდა გადგმა უნდა დაიწყოს ისე, იმიტომ რომ ეხა ეს ახალგაზრდობა არის თითქოს ფესვებს მოგრეჯილი, ფესვებს მოჭრილი. ადრე ქართველი კაცი იმით იყო ძლიერო ფესვები იყო და მას ოფთხილდებოდნენ. იქ საფლავები იყო, იმას ვერ ტოვებდნენ, იქ მამაპაპისეული სახლი იყო და ასე შემდეგ, ხო? იქ მუხა ბაბუის, ბაბუის დარგული. კარგად დაინახეთ, თაობებიც კი დააცილეს ერთმანეთს მაქსიმალურად. აი ამ ახალმა მსოფლიომ თაობები, მამები, ბაბუები. ეგ არის მიზანი, როცა შვილები, როცა ლოზუნგები გამოჩნდა რამდენიმე წლის წინ, რომ ბებიები მოაშორეთ ბავშვების აკვანს, ესეთი ის იყო, წარწერებიც იყო ესეთი. აი ის ჩაისახა ეს კატასტროფა უკვე. და იმის მერე მიდის ამაზე მუშაობა, რომ არ ჭირდება ერთი თაობა მეორეს, უცნაურს ძალიან ჭირდება. ის ბებია და ბაბუა ზუსტად არიან უფრო მოცლილები, უფრო სიხარულით აკეთებენ ყველაფერს და თავის ცხოვრებისეულ გამოცდილებას გარდა ამისა სითბოს და სიყვარულს აფრქვევენ ამ ბავშვს, რომელიც იზრდება როგორც პრინცი და ამაში ცუდი არაფერი არ არის, რომ ყველა ადამიანი იყო პრინცი და პრინცესა საქართველოში. სიყვარულით უნდა გაზარდო. სიყვარული და ხო. ბაბუა ჩემზე უნებოდა ხოლმე, ჩემზე ნუანებივრებოდა. აბა ცხოვრებამ რო აღარ გაანებივროს, მე როდესღაც ხო უნდა გავანებივროთო. ესეთი მიდგომა ჰქონდა. და სწორი იყო ეს ფაქტიურად, იმიტომ რომ ბავშვობაში მაიცხარ დაცული და ხარ რაღაც სიყვარულის საგანი და მოდიხარ ამ ქვეყანაზე უპირობო სიყვარულით, ხო? ყველა გიყვარს და ყველას უყვარხარ რიჩენ გარშემო. ასე რომ ისევ ეს ძველი ტრადიცია გადაგვარჩეს და ის მეტი ზრუნვა ჩვენ იმაზე მიწაწყალზე ერი მამულის არწმუნოება, ხო? ენა მამულის არწმუნოებაა ჩრავა. მამული რა არის? მამული არის მიწა. და თვითონ გოჯი მიწის გამო აკვდებოდნენ ასი ათასობით ადამიანი იხოცებოდა, რომ არ წაერთმიათ აი ეს რაღაცა პატარა მიწის ნაგლეჯი და ეხა ჩვენ ესე ვყიდით ამას უპრანგონოდ და მე მინდა ჩვენ მაყურებლები ძირთ ძალიან ხოლმე ემიგრანტები და მინდა მათ მიმართო აი ძალიან კარგი იდეა რომელიც გაგაშერდა და მოვისმინე მე იტალიაში და საბერძნეთში და თურქეთში თქვენთან შეხვედრების დროს რომ აი ეს თემურ შაშიაშვილის ეს იდეა რომ აი ეს გაერთიანდეთ რაღაც ჯგუფება და თქვენ შეისყიდოთ რაღაცა მიწები თქვენ დააბანდოთ აქ ერთობლივად რაღაც თანხები. მე არ ვიცი ხა ეკონომიკური მხარე ამის როგორ თვითონ იდეა ძალიან მომწონს და იქნება ამაზე იფიქროთ უფრო მეტი. იმიტომ დაბრუნების დრო მოვიდა რომ ვამბობთ რომ მეორედ მოსვლის წინაპირობებია და საქართველო გადარჩება და საქართველოს არ გაწირავს ღვთისმშობელი. ეს ნიშნავს იმას რომ თქვენ უახლოეს დროს უნდა დაბრუნდეთ და იქნებ თქვენ ჩაერთოთ ამ პროცესებში და მეტი იზრუნოთ. ეს ხოთიშურთემ საკმაოდ ბევრი კარგი პროექტი აქვს წარმოგენილი, უბრალოდ აი ეხლა ამან მოატარა, ამიტომ აბა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. და მე ვფიქრობ, რომ იქნებ ჩვენ მომთავრობის წარმომადგენლებას მოისმინონ ეს გადაცემა და იქნებ გაითვალისწინონ, მე ვიცი რომ შენ გამოდიხარით ტრიბუნებზე ხვდები მან და არასვენებ და ეს წარგენილი და ბევრი პროექტი და ბევრი წერილი. მაგრამ აი ეს ჩვენი მომთავრობის ცოტა ჩაკეტილობა და არ გაგონების, გაგონების არსურვილი უფრო სწორად, ნუ ფაქტია რომ არსებობს ხო და არ შემჩნევით რომ პრობლემები არსებობს. და იმედია როგორც აი ამ ფეხბურთმა გამოაღვიძა მთელი საქართველო და გააერთიანა ამ წარმატებით, წარმატებამ და გაიღვიძა ქართულმა გენმა, ფაქტია ჩვენი ხელოვნები, ჩვენი სპორტის სხვადასხვა მიმართულებებით, არა მარტო ფეხბურთით, უბრალოდ ფეხბურთი ეს ესეთი ის იყო ყველასთვის საყვარელი სპორტი და აღიარებული და ამავდროულად უამრავი ოქრო ჩამოიტანეს სხვადასხვა სპორტის მიმართულებებში ჩვენება. მათ შორის ქალმა ქალთა ჭიდაობაში, რაც ძალიან გასაოცარი იყო ჩემთვის პირადად და მოულოდნელი, არც ვიცოდი რომ ქალების ჭიდაობა არსებობდა. ასე რომ გენმა გაიღვიძა, უფრო გაიღვიძოს ვისურვოთ და ჩაერთოს თვით გადარჩენის ინსტინქტი და თვითონმა ჩვენთანგანმა მოდით ვეზებოთ გადარჩენის გზები, ქვეყნის გადარჩენის, სულის გადარჩენის, ჩვენი შვილების გადარჩენის და ჩვენი ეროვნულობის. და აღარ ყოფილიყოს ისე, შეახმე, რომ ყველა იყოს გაქცევაზე. ნებისმიერი სკოლის მოწაფე, ნებისმიერი სტუდენტი დღეს ფიქრობს იმაზე, რომ აი წავალ ევროპაში, წავალ ამერიკაში, იქ ვისწავლი, იქ დაფუძნდები, იქ კარგია. ყველგან კარგია, სადაც ჩვენ არა ვართ, მაგრამ ამბავშვებს ეს არ ესმინჯა. ის სამოთხე აქ უნდა შევქმნათ. უნდა შევქმნა იქ, სადაც შენ ხარ. დიდი მადლობა, რომ მოვა შეხვედრამდე.